დღეს 4-წლიანი პაუზის შემდეგ ოზურგეთის დრამატული თეატრი საზეიმოდ გაიხსნა. Თეატრში მასშტაბური რეკონსტრუქცია ჩატარდა და შესაბამისად მთელი ამ წლების მანძილზე მაყურებელს ოზურგეთის დრამატულ თეატრში სპექტაკლის ნახვის შესაძლებლობა არ ჰქონდა. ახლა რეაბილიტირებულ თეატრში პირველი სპექტაკლი მონატრება ნუ გააღვიძებ გაიმართა. ლოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით დადგმული სპექტაკლის რეჟისორი ვასო ჯიგოგიძეა. პრემიერას მთავრობის ხელმძღვანელი პირები ესწრებოდნენ. სპექტაკლის შემდეგ მსახიობების დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალი გაიმართა. საოცრად ლამაზი ბედნიერი დღეა ჯერ თამარობა და შემდგომ რა თქმა უნდა ოზურგეთის თეატრისთვის ის რაც 5 წლის ნანატრი ჩვენ ხომ ფაქტიურად თეატრს გარეთ ვიყავით ჩვენ ხომ ფაქტიურად სახლი დავიბრუნეთ და ამიტომ სულ ვაფიქსირებ მადლობა ფონდ ქართუს მადლობა ბატონ ბიძინას და ამის გარდა ბევრ ადამიანს ვინც ყველაფერი ამის შექმნას ხელი შეუწყო ეს იყო წარმოუდგენელი და ყოველთვის ვამბობ ეს იყო ულამაზესი სიზმარი რომლის აღთენასაც ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდი ასე რომ დღეს ჩემი თეატრისთვის დღეს გურიისთვის სრულიად ქართული თეატრისა და საქართველოსთვის არის საოცრად დიდი ზეიმი იმიტომ რომ აქ არ არის მარტო ერთი სცენა აქ არის ერთი სცენა მეორე მცირე სცენა ექსპერიმენტალური სცენა აქ არის რაც თავარია რადიო თეატრი გეყურება და აქ არის ამავე დროს როგორც ჩაწერა ასევე გადაღება რადიო სპექტაკლების. ეს არის საოცრად დიდი ბედნიერება და მე ყველა ადამიანს მინდა, განსაკუთრებით ოზურგეთს მინდა მიულოცო ისევე როგორც ულოცავდი ფოლკლორის სასახლეს. დღეს მინდა მიულოცო თეატრი, მალე კინოთეატრსაც მიულოცა ოზურგეთს და გაბრწყინდება ჩვენი საოცრად ლამაზი ჭადრების ბაღი და მის მიმდებარე ყველა სიტუაცია. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ, მადლობა ყველა ადამიანს, ვინც დღეს იყო და არ იყო და განსაკუთრებით იმ ოზურგეთლებს, რომლებიც ძალიან გულდაწყვეტილები არიან, მაგრამ ისინი ჩვენებია და ჩვენ 16 რიცხვიდან 20 ივნისამდე, ანუ 25 დღეში 7 პრემიერას ვაჩვენებთ მათ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. 152 სეზონი გაიხსნა დღეს ოზურგეთის თეატრში, განახლებული თეატრი აბსოლუტურად. სასიხარულოა ის ამბავი, რომ მთლიანად შეცვლილია მთელი ტექნიკა, მთელი საშუალებები, იმიტომ რომ აქ იყო 60-იანი წლების განათების ტექნიკა, რომ სამუზეუმო მნიშვნელობის იყო უკვე და თანამედროვე თეატრია დღეს. ეს არის სასიხარულო, სასიხარულოა ის გარემოება, რომ პანდემიის დროს თეატრი არ გაჩერებულა და 7 პრემიერა მოამზადა გახსნისთვის და დღესდღეობით აი პირველი სპექტაკლი დღეს ვნახეთ, ხვალ კიდე ორ სპექტაკლს ვნახავთ და მთელი კვირა არის მთელი სერიალი ახალი სპექტაკლების. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ თეატრი არ ჩერდება და თავისი ძალიან დიდი შემოქმედებითი პოტენციალი გააჩნია.